გამარჯობა, მე ნატა მახვილაძე ვარ და თქვენ დღის ქრონიკას უყურებთ. მეორე დღეა ევროპა შოკშია. ამერიკის შეერთებული შტატების ვიცე-პრეზიდენტის ჯეი დი ვენსის გამოსვლას მიუხედავად უსაფრთხოების კონფერენციაზე ევროპის პოლიტიკური ელიტებისთვის ცივი შხაპის ეფექტი ჰქონდა. ჯეი დი ვენსმა ხისტი კრიტიკის დემოკრატიის უკუსვლასთან, სიტყვის თავისუფლების შეზღუდვასთან დაკავშირებით ევროპული ბიუროკრატია ფაქტობრივად გააცამტვერა. ეს იყო ევროპული პოლიტიკური ელიტის წინააღმდეგ ერთ-ერთი ყველაზე სერიოზული დემარში შტატების მხრიდან, რასაც ტრამპმა მწვანე შუქი აუთო და თითი დაუქნია ევროპას ფრთხილად იყოს. ვენსმა ფაქტობრივად გაიმეორა ის, რასაც წლების განმავლობაში მმართველი გუნდის წევრები ევროპულ ბიუროკრატიაზე საუბრობენ. ამერიკის შეერთებული შტატების ვიცე-პრეზიდენტის გამოსვლის სრულ ვერსიას დღეს ჩვენს გადაცემაში ნახავთ. სავარაუდოდ შტატები ევროპის პოლიტიკური ელიტების პრესინგს გააგრძელებს. მსოფლიო პოლიტიკურ რუკაზე გადაწყვეტილებების მიღების ახალი ტრაექტორია ჩნდება: ვაშინგტონი, პეკინი, მოსკოვი და დელი. ვლადიმერ პუტინმა 9 მაისის აღსანიშნავად ტრამპი და სი ძინპინი მოსკოვში დაპატიჟა. უკვე ცნობილია, რომ სი ძინპინმა მოწვევა მიიღო. ამ ეტაპისთვის ტრამპის პასუხი კი ცნობილი არ არის, თუმცა ტრამპმა უკრაინაში ომის შეწყვეტის გეგმის რეალიზება დაიწყო. ვაშინგტონიდან ზარი ჯერ მოსკოვში, შემდეგ კი კიევში უკვე განხორციელდა. ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტის მოწოდების შემდეგ პუტინი და ზელენსკი მოლაპარაკებელთა ჯგუფებს აკომპლექტებენ. მხარეების შეხვედრების ადგილად ერ-რიადი დასახელდა. უახლოეს მომავალში უახლოვდება თუ არა ნეოკონების დიდი გეოპოლიტიკური ავანტურა ევრაზიის კონტინენტზე დასასრულს და რა როლი ექნება საქართველოს გეოპოლიტიკურ ჭრილში. ჩვენი გადაცემის სტუმრები იქნებიან ფრაქცია ქართული ოცნების თავმჯდომარის მოადგილე ლევან მაჭავარიანი და საერთაშორისო პოლიტიკისა და კვლევის პროგნოზების ცენტრის უფროსი მეცნიერ-მკვლევარი ლუკა ეხვაია. მივესალმებით ჩვენს პირველ სტუმარს ლევან მაჭავარიანი გვერდება პირდაპირ ეთერში. მადლობა ბატონო ლევან, რომ დატვირთული დღის მიუხედავად გამონახეთ დრო და მონაწილეობთ ჩვენს გადაცემაში. მოკლედ დავიწყოთ. ამერიკის შეერთებული შტატების ვიცე-პრეზიდენტის გამოსვლამ ფაქტობრივად შოკში ჩააგდო ევროპის პოლიტიკური ელიტები და უკვე ნათელი გახდა, რომ შტატები უკომპრომისოა გარკვეულ საკითხებში. ჩვენ ამ გამოსვლას გადაცემის მეორე ნაწილში სრულად შევთავაზებთ ჩვენს მაყურებელს, მანამდე კი მინდა გკითხოთ კრიტიკა, რომელიც ჯეი დი ვენსისგან მოვისმინეთ, იდენტურია იმ სიტყვების, რასაც მმართველი გუნდი ოფიციალური ბრიუსელის მიმართ იყენებს. რა ჩვენა თქვენთვის ამ გამოსვლამ? მოგესალმებით ნატა, დიდი მადლობა მოწვევისთვის და მივესალმებით ჩვენს ტელემაყურებელს. ცოტა სხვანაირ შესავალს გავაკეთებდი ამ შემთხვევაში. სანამ ბატონი ვენსი ჩაბრძანდებოდა მიუნხენში და აქ უფრო სიტყვის გამოსვლა არ დღეს მაგალითად მე ჟურნალისტებმა რომ მკითხეს როგორ შეაფასებდითო მის სიტყვის გამოსვლას, უფრო რაღაცა ლექციას გავდა დემოკრატიის პრინციპებთან დაკავშირებით, ხო? მაგრამ არ შეიძლება ჩვენ არ გავიხსენოთ მაგალითად სულ რაღაცა რამდენიმე დღის წინ ბატონი ტრამპის შეფასება ევროკავშირთან მიმართებაში, როდესაც მან თქვა, რომ ევროკავშირი ამორალურად და უსამართლოდ ექცევა ამერიკის შეერთებულ შტატებს. არ შეიძლება გამოგჩეს მაგალითად ბატონ ილონ მასკის შეფასება ბრიუსელთან მიმართებაში, როდესაც მან პირდაპირ განცხადებებით მოუწოდა ევროპის ქვეყნებს, ევროკავშირის წევრ ქვეყნებს, რომ დროა რომ იზრუნოთ თქვენი სუვერენიტეტის გამყარებისკენო. იქიდან გამომდინარე, რომ ჭარბი ასე ვთქვათ, გავლენები არის ბრიუსელის ბიუროკრატების ხელში, რომელიც ფაქტობრივად სოროსის გავლენის ქვეშ არისო და სოროსი ახლა მოგეხსენებათ, რომ deep state-ის მხოლოდ ფრონტზე, ასე ვთქვათ, მოთამაშე არის და მის უკან ძალიან ძლიერი ძალები დგანან. ეს იყო ის შესავალი ნაწილი. ამის დასკვნითი ნაწილი იყო უკვე ბატონი ვენსის სიტყვის გამოსვლა, სადაც მან პირდაპირ დაადანაშაულა და იქ მაგალითები მოიყვანა, კონკრეტული მტკიცებულებები, ფაქტები იმასთან დაკავშირებით, რომ ევროპაში არის სერიოზული დემოკრატიული უკუსვა. იმასთან დაკავშირებით, რომ სიტყვის თავისუფლება არის შეზღუდული და ცენზურით სარგებლობენ, როდესაც არ აწყობთ რაღაცა ტიპის ტვიტები იქნება თუ რაღაცა ტიპის პოსტები იქნება სოციალურ ქსელებში. იქ მან ასევე ისაუბრა იმასთან დაკავშირებით, რომ ევროპის ყველაზე დიდი პრობლემა დღეს არის ის, რომ ევროპა სცილდება იმ ფუნდამენტურ ღირებულებებს და ფასეულობებს, რაზეც იგი არის დაფუძნებული და საუკუნეების განმავლობაში რატომაც შექმნა ევროპამ ასეთი ავტორიტეტი, ხო? რაც ყველასთვის მაგალითი იყო და რის გამოც მივისწრაფით მაგალითად ჩვენც ევროკავშირისაკენ. ამასთანავე ძალიან მნიშვნელოვანი იყო ის გზავნილი, როდესაც მან გააჟღერა, რომ ძალიან სამწუხაროა ის ფაქტი, რომ კონკრეტული ქვეყნები არ უსმენენ თავიანთ ამომრჩეველს და უგულებელ ყოფენ, ასე ვთქვათ, ალტერნატიურ აზრს.
და ყველაზე უფრო შოკის მომგვრელი იყო, ნუ ეხლა რა თქმა უნდა ჩვენ ამ მოვლენებს ვაკვირდებით და ჩვენი შეფასებებიც გაკეთებული ქონდა, რა თქმა უნდა ეხლა ქართული ოცნება, როდესაც ასეთი ტიპის შეფასებებს ვაკეთებთ, გაცილებით ფრთხილად ვაკეთებთ, გაცილებით მოზომილად, ვინაიდან ეხლა ჩვენ არ ვართ ისეთი მასშტაბის ქვეყანა, როგორც ამერიკის შეერთებული შტატებია, მაგრამ პირდაპირ დაადანაშაულა ევროკავშირი რუმინეთში ჩატარებულ არჩევნებში ჩარევასთან დაკავშირებით და ნუ სამარცხვინო უწოდა იმ ფაქტს, რომ ფაქტობრივად ეს ხო ნუ დემოკრატიის ყველანაირი სტანდარტს ხდება მოსამართლეებს, ასე ვთქვათ, გააუქმებინეს არჩევნების შედეგები, იქიდან გამომდინარეო, თქვენ არ გაწყობდათო, ვინ გაიმარჯვა ამ არჩევნებში. ეს ძალიან გვაგონებს სხვადასხვა საქართველოს შემთხვევას, როდესაც ამდენი მიზეზი ჩამოუთვალე, რის გამოც ფაქტებზე და მტკიცებულებებზე დაყნობით ამერიკის შეერთებული შტატების ადმინისტრაცია აკრიტიკებს ბიუროკრატებს ბრიუსელში, ხა ჩვენი მოქალაქეებისთვის უფრო თვალსაჩინო ხდება თუ როგორი უსამართლო ზეწოლა არის საქართველოსთან მიმართებაში და ეხა ჩვენთან რო არ ითვალისწინებენ იმას, რომ არც ეუთოოდირის საბოლოო ანგარიშს, არც იმას, რომ ერთი მტკიცებულება ვერავინ ვერ წარმოადგინა არჩევნებთან დაკავშირებით, მაინც მოგვიწოდებენ, რომ ჩატარდეს ახალი არჩევნები. სხვათა შორის ბატონი ვენსის გამოსვლაში ისიც ძალიან მნიშვნელოვანი იყო და ესეც არ უნდა გამოგჩეს, რომ ყოფილი ევროკომისარი, მას შემდეგ რაც რუმინეთში გააუქმებინეს ეს არჩევნების შედეგები, გამოვიდა ძალიან ისე მხნედ და თამამად პირდაპირ ეთერში ერთ-ერთი ტელემაუწყებლის საშუალებით და იქ პირდაპირ თქვა, ცოტა მუქარის, ასე თქვა, ჩემცველი ტონით, რომ კიო, ეს ჩვენ ჩავერიეთო და სხვაგანაც თუ არ მოგვეწონებაო, მაგალითადო გერმანიაშიო ჩვენო არჩევნების შედეგებიო, იქაცო ჩავერევითო და ისე დავალაგებთო, როგორც ჩვენ გვაწყობსო. და ამასთან დაკავშირებით სამწუხარო ჩვენ კრიტიკა და ასე ვთქვათ, ნეგატიური კომენტარები ევროპის მოქმედი ბიუროკრატებისგან, ევროპოლიტიკოსებისგან ვერ მოვისმინეთ და ამაზე ძალიან სერიოზული საყვედური მიცა ბატონმა ვენსმა იქ თქომ საზოგადოებას და რა თქმა უნდა ეს მთლიანად ევროკავშირზე და მათ ბიუროკრატიაზე და ბრიუსელზე ვრცელდებოდა, იქიდან გამომდინარე, რომ რა თქმა უნდა თავს ამისი უფლება არავინ არ უნდა მიცეს და თუ ჩვენ დემოკრატიაზე ვსაუბრობთ, ეხლა მე რა მაგალითებიც ჩამოვთვალე და ციტირება გავაკეთე ამ შემთხვევაში ბატონი ვენსის, ნუ ეხლა სიტყვასიტყვით ვერა უბრალოდ კონტექსტუალურ ნაწილში, ეს ყველაფერი რა თქმა უნდა საერთო ჯამში გულისხმობს იმას, რომ არის სერიოზული დემოკრატიული უკუსვა. კი ბატონო, მან ფაქტობრივად ფაქტები დაულაგა, როგორც თქვენ აღნიშნეთ, ევროპელ ბიუროკრატებს ხშირად აკრიტიკებენ იმის გამო ამ გამოსვლას, რომ არის საუბრა ბევრი უკრაინასთან მიმართებაში. თუმცა ექსპერტები ამბობენ, რომ ფაქტობრივად ტრამპის პოლიტიკური გეგმა მდგომარეობს იმაში, რომ ეკონომიკური და პოლიტიკური სარგებელი ამ რუსეთ-უკრაინის კონფლიქტის დასრულების შემდეგ მიიღოს ამერიკამ. რუსეთმა აღიაროს ამერიკის როლი პოსტსაბჭოთა სივრცესა და მსოფლიოში და ევროპელები კი უკრაინაში მარტო სამშვიდობო ძალების კონტინგენტში იყვნენ წარმოდგენილი. რა თქმა უნდა, ეს ევროპელ ელიტას მაქსიმალურად არ აწყობს და მაქსიმალურად ეცდებიან ალბათ ტრამპის პოლიტიკური გეგმის ტორპედირებას. პროცესების როგორ განვითარებას ელოდებით ამ მხრივ ალბათ იცით, რომ პუტინმა უკვე დაპატიჟა 9 მაისს სი ძინპინი და ტრამპი მოსკოვში ერთობლივად. ამ შემთხვევაში ისიც ვიცით, რომ ინდოეთის პრემიერი უკვე მოსალაპარაკებლად ჩადის ტრამპთან უახლოეს მომავალში შტატებში. აი, როგორი კონფიგურაცია იქნება, როგორ ფიქრობთ და მთავარი ალბათ კულუარებში ოფიციალურად არის უკრაინის საკითხი ისევ დომინირებს. კი ბატონო, ნუ რაც თავარია კომუნიკაცია შედგა, ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი, მოგეხსენებათ, კონფლიქტი იწყება მაშინ, როდესაც კომუნიკაცია წყდება და ძალიან მივესალმებით იმას, რომ ეს კომუნიკაცია აღდგა და რაც უფრო მალე გადავა უკვე მუშა სტადიაზე და მოდი ესე ვთქვათ, ჩვენი პირდაპირ ინტერესი არის ის, რომ გარდა იმისა, რომ რა თქმა უნდა ეს ტრაგედია უნდა დასრულდეს ერთხელ და სამუდამოდ უკრაინაში, ეხლა როგორც რიგითი ქართველი, ჩვენ ინტერესში შედის, იქიდან გამომდინარე, რომ მოიხსნება ის წნეხი, რაც უკავშირდებოდა მეორე ფრონტის გახსნას. აქაც მე ცოტა უკან გადავახვევდი და გავიხსენებდი ბატონი მარკო რუბიოს დღევანდელი სახელმწიფო მდივნის ძალიან სკანდალურ განცხადებას, რომელიც რა თქმა უნდა სიმართლეზე არის დაფუძნებული და არ ესიამოვნა ეს ძალიან ბევრს, მათ შორის ევროპაში, რა თქმა უნდა, პირველ რიგში და მათ შორის ამერიკის შეერთებული შტატების წინა ადმინისტრაციას. ბატონმა რუბიომ განაცხადა, რომ ყველაზე დიდი უსინდისობა თუ უნამუსობა იყო ის, რომ 3 წლის განმავლობაში ჩვენ მსოფლიოს ვატყუებდით იმასთან დაკავშირებით, რომ უკრაინა იმარჯვებდა ამ ომშიო. პირდაპირ ესე განაცხადა და რა თქმა უნდა მოიაზრა ყოფილი ადმინისტრაცია და რა თქმა უნდა მოიაზრებოდნენ ის ლიდერები, მე ხა შეგნებულად არ ჩამოვთვლი, არქივი არსებობს და ყველა შეუძლია YouTube-ზე ამოწიოს, ვის რა განცხადება ქონდა ამასთან დაკავშირებით, რომლებიც ამ ყველაფერს მსოფლიოს მოსახლეობას და მით უმეტეს ყველაზე გულდასაწყვეტია, რომ უკრაინელ ხალხს ატყუებდნენ. ხო, დღეს რა დღეში არის უკრაინა 20%-ზე მეტი არის ოკუპირებული,
100-ობით ათასი არის დაღუპული, 10-ობით მილიონი არის უსახლკაროდ დარჩენილი, ნახევარი ინფრასტრუქტურა ქვეყნის არის განადგურებული და შევახსენებ ჩვენ საზოგადოებას, რომ პირველ თვეებში უკრაინას სხვათა შორის პირდებოდნენ, რომ ნატოში დაჩქარებული წესით მიგიღებთ, როგორც ეხლა მიდით თქვენ იბრძოლეთო და დღეს რატომღაც ეგ არავის არ ახსოვს ეგ დაპირება. იმასაც შევახსენებ ჩვენ საზოგადოებას, რომ ბატონმა ტრამპმა განაცხადა, რომ უკრაინას შეეძლო ამ ომის თავიდან არიდება. ჩვენ ამას რა თქმა უნდა პირველივე დღეებში ვაცხადებდით ქართული ოცნება, მაგრამ ეხლა სად ბატონი ტრამპის წონა და სად ქართული ოცნების წონა. ხომ შეეძლო და სხვათა შორის ბატონ ზელენსკის ამასთან დაკავშირებით განცხადება არ გაუკეთებია შესაბამისად, შეგვიძლია ჩავთვალოთ, რომ დუმილი თანხმობის ნიშანია. უბრალოდ იგი წააქეზესო ესე ბჭყალებში დიდმა ბიჭებმა და შეაგულიანესო და მაქედან გამომდინარე აღმოჩნდა ამ ომში თორე თავიდან აირიდებდაო ამ ომსო. ეხა ამ ომს რაც მოყვა, მაგერ მე ჩამოვთვალე, ხო ეს ტრაგედია და მადლობა ღმერთს, რომ ამ ტრაგედიის ასე ვთქვათ დამთავრებას უკვე პირი უჩანს. დანარჩენი ხა მოვლენები როგორ განვითარდება, ნუ ძალიან სასიხარულოა, რომ ეს დიალოგი შედგა ბატონ ტრამპსა და ბატონ პუტინს შორის, იმედია რომ შეხვედრა შედგება. და ეს ტრაგედია მალე უნდა დაასრულონ, რა თქმა უნდა, აქ ახლა ძირითადი მხარეები არის ამერიკის შეერთებული შტატები, რუსეთი, რა თქმა უნდა, იქ ჩინეთიც მიიღეს მონაწილეობას და როგორც ახლა იკვეთება რაღაცა ტიპის კონტურები, ესე რომ ვთქვათ, ხომ? იქ ცოტა ოფსაიდში რჩება ევროპა ამ მოლაპარაკებებთან დაკავშირებით და სამწუხაროდ შეიძლება ზელენსკისაც ბევრი არაფერი არ კითხონ. კი, ბევრი ამბობს, რომ ჯეიდი ვენსმა ამ ტრაგედია დასრულდა. გამოსვლით ფაქტობრივად ევროპა დააკენსელაო. ნახეთ, რა როლი აქვს ოფიციალურ თბილისს, როდის დაიწყება უფრო ინტენსიური ბოდიში, ერთი რაღაცაც მინდა მე რომ ნატა უკაცრავად, ერთი რაღაცაც მინდა მე შევახსენო ჩვენს მოქალაქეებს, რომ როდესაც ეს ომი დაიწყო, ხო, თებერვლის თვე იყო. მარტში მოგესალმებათ, რომ სტამბულში უკვე მიღწეული იყო შეთანხმება ამ ომის დასრულებასთან დაკავშირებით და უკრაინა იყო მილიონჯერ უკეთეს მდგომარეობაში, ვიდრე დღეს იმყოფება, ხო, ტერიტორიების ოკუპაციის თვალსაზრისით და ნუ რა თქმა უნდა, ეხლა დაღუპულების რიცხვი ნუ გაცილებით მცირე იყო და ნუ აბსოლუტურად სხვა მდგომარეობაში იმყოფებოდა და როგორც უკრაინის ოფიციალური მხარე აცხადებს, ბატონი არახამია და ასე შემდეგ ზელენსკისთან ძალიან დაახლოებული პირები, ადმინისტრაციის წევრები, ბატონი ბორის ჯონსონი ჩავიდა და ჩაშალა ეს მოლაპარაკება და უკრაინა ფაქტობრივად გვაიძულაო, რომ არაო გაყევითო და ჩვენო გვერდში დაგიდგები და აუცილებლად გაიმარჯვეთო და დღეს სად არის ბორის ჯონსონი, სად არის მისი განცხადებები, ანუ რამე პასუხისგებლობას იღებს ამ ყველაფერთან დაკავშირებით, რომ ესე ტრაგედიამდე მიიყვანა ეს ქვეყანა? ნახეთ, ამ შემთხვევაში რა როლი აქვს ოფიციალურ თბილისს, როგორ ფიქრობთ, როდის დაიწყება ინტენსიური მოლაპარაკებები შტატებთან და ამ დიდ მსოფლიო გადანაწილების რუკაზე, გავლენების დიდი გადანაწილება იწყება, ვიცით. შიდა პროცესები, რომელიც აქვს ქვეყანას, როგორ ფიქრობთ, ხელისშემშლელი ფაქტორი ხომ არ იქნება ამ რომ საქართველოს დაიკავოს ამბიციური ადგილი, აქვე მინდა მოკლედ რომ მიპასუხოთ, ნუნდაც USAID-ის საკითხთან დაკავშირებით, როდესაც მსგავსი ფაქტები იკვეთება იგივე ამერიკის შეერთებული შტატების მხრიდან, არის კონკრეტული ფაქტები დადებული მაგიდაზე, მაინც მიმდინარეობს ინტენსიურად აქციები საქართველოში. როგორ ფიქრობთ, როგორ უნდა მოგვარდეს ეს სიტუაცია? ნუ პირველ რიგში რა თქმა უნდა ის მოქალაქეები, ნუ ეხლა მე პარტ აქტივს არ გულისხმობ და იმ NGO-შნიკებს არ გულისხმობ, რა თქმა უნდა, მე რიგით მოქალაქეებს გულისხმობ, ვინც მართლა გულწრფელი პროტესტისთვის იყვნენ მისულები და ნუ რა თქმა უნდა თხელდება დრამატულად მათი რაოდენობა, იმიტომ რომ ისინი გამოდიან გეოპოლიტიკური ილუზიიდან და აკვირდებიან რეალურად რა ხდება. ხომ მსოფლიო დღის წესრიგის ჩამოყალიბება ხდება 2025 წელს. შესაბამისად ჩვენ რა თქმა უნდა გავაგრძელოთ ჩვენი ფრთხილი, პრაგმატული პოლიტიკა. მე შევახსენებ ჩვენს მოქალაქეებს, რომ ესე იგი ოპოზიციაში ლიდერი არ არის ფაქტობრივად დარჩენილი, რომელსაც უშვერი სიტყვებით არ ყავს ბატონი ტრამპი, ნალანძღი და რუსეთის აგენტი არ აქვს მისთვის დაძახებული, ხო? ყველაფერი კარგად იცის ამერიკის ადმინისტრაციამ და ის ნაბიჯებიც კარგად იცის და ის გატარებული პოლიტიკაც, რაც ქართულმა ოცნებამ გაატარა. და ქართული ოცნება, როგორ პარადოქსულადაც არ უნდა ჟღერდეს, ხო? Deep States, რომელსაც ესე ებრძვის ბატონი ტრამპი, Deep State-თან ბრძოლა ქართული ოცნების დაწყებულია და ეხლა ჩვენი საზოგადოება უკვე კარგად ხვდება თუ რა გაიარა ქართულმა ოცნებამ იმისთვის, რომ შეგვენარჩუნებინა მშვიდობა ჩვენ ქვეყანაში და ეხლა ბატონი ორბანი, ბატონი ტრამპისთვის იცით, რომ ძირითადი დასაყრდენი არის უნგრეთი, თვითონ თავისი განცხადებებიდან გამომდინარე ევროპაში, ეხლა ბატონი ორბანი ჩვენი როგორი მეგობარია, კარგად მოგეხსენება და შესაბამისად ის რაც უნდა იცოდეს ამერიკის მოქმედმა ადმინისტრაციამ საქართველოში ხელისუფლებასთან დაკავშირებითაც და ოპოზიციასთან დაკავშირებითაც მერწმუნეთ, რომ აბსოლუტურად ყველაფერი იციან.
ძალიან დიდი მადლობა ჩვენს ეთერში უმრავლესობის წევრი ლევან მაჭავარიანი საუბრობდა. ეხლა კი მივესალმებით ჩვენ შემდეგ სტუმარს საერთაშორისო პოლიტიკის კვლევისა და პროგნოზირების ცენტრის მთავარი მკვლევარი ლუკა ეხვაია. გვერდება პირდაპირ ეთერში. ძალიან დიდი მადლობა რომ გამონახეთ დრო და მოხვედით სტუდიაში სასაუბროთ. მოკლედ საკმაოდ ისეთი მნიშვნელოვანი დღე იყო გუშინ ამერიკის შეერთებული შტატების ვიცე-პრეზიდენტის გამოსვლა მიუნხენის 61-ე კონფერენციაზე. ჯეი დი ვენსის სიტყვაში კაია კალასმა წაჩხუბების მცდელობა ამოიკითხა და საგარეო საქმეთა მინისტრებს კრებს უკვე კვირის ბოლოს რომ მიმსჯელობს ამ საკითხთან დაკავშირებით. რამდენად გაუწევს როგორ ფიქრობთ ოპონირებას ევროპის პოლიტიკური ელიტა ამერიკის შეერთებულ შტატებს და ეს პაექრობაში რა იქნება გადამწყვეტი. აქვე საინტერესოა ამ გკლაობაში არის თუ არა პიროვნული ფაქტორი, ანუ ვინ არის ლიდერი ევროპაში დღეს? ალბათ იმისათვის რომ ევროპა შეინარჩუნოს თავისი პოლიტიკური პოზიციები და ზოგადად შეინარჩუნოს თავისი სტატუსი როგორც პოლიტიკური სუბიექტის, აუცილებელია გაითვალისწინოს ჯეი დი ვენსის ძალიან რაციონალური და პრაგმატული რჩევა, რომელიც ითვალისწინებს იმას, რომ ევროპამ აღიაროს, რომ ის კრიზისი, რაშიც დღესდღეობით ევროპაა, არ არის არც ჩინეთის ბრალი, არც რუსეთის ბრალი, ეს არის შიდა კრიზისი, რომელიც გამოწვეულია ერთი მთავარი პრობლემის, ეს არის ფუნდამენტური კრიზისი იმ ღირებულებების, რაზეც იდგა აცლეულების მანძილზე ევროპა. და ის კრიზისი, რომელიც გადაედინება უკვე შემდეგში, როგორც შიდა პოლიტიკაში, ასევე საგარეო პოლიტიკაში. ჯეი დი ვენსმა გააკეთა ძალიან სწორი აქცენტები და ამ ყველაფერზე თვითრეფლექსია და დაფიქრება აი ამ კრიზისიდან გამოსვლის პირველი ნაბიჯი შეიძლება იყოს. და უთხრა ევროპელებს, რომ ის უკონტროლო მასობრივი მიგრაცია, რომელიც არსებობდა აცლეულების მანძილზე ევროპაში, ეს არის პრობლემური. ასევე გაამახვილა ყურადღება იმაზე, რომ სიტყვის თავისუფლება, როგორც ასეთი და ცენზურა, რომელიც ერთი შეხედვით ევროპისთვის არ უნდა იყოს ორგანული, მაგრამ აღიარებს ყველა უკვე, რომ ეს არის ძალიან მწვავე პრობლემა ევროპის შიგნით. ასევე აღიარა ისიც, რომ არა მარტო სიტყვის თავისუფლება, არამედ პოპულისტური პოლიტიკური პარტიები იზღუდებიან და ხაზი გაუსვა იმას, რომ მიუნხენის კონფერენციაზე უფლება არ მისცეს, რომ დასწრებოდნენ გერმანიის პოპულისტ მემარცხენე და მემარჯვენე პარტიებს. ეს არის არა უბრალოდ ცენზურა, ეს არის უკვე პოლიტიკური ცენზურა, როდესაც მხოლოდ ერთადერთი როგორ ვთქვათ, იდეოლოგია, რომელსაც უფლება აქვს, რომ წარმოდგენილი იყოს მსგავს კონფერენციებზე, ეს არის ევრობიუროკრატები და ცენტრისტული პარტიები, რომლებიც დაქვემდებარებაში არიან, რა თქმა უნდა, იმ გლობალისტური ძალების, რაზეც ხშირად საუბრობენ, ხო? შესაბამისად, ეს ცენზურა ძალიან მრავალშრიანია, ამას ემატება ასევე ჯეი დი ვენსმა ხაზი გაუსვა, რომ კრიზისის დროს, როდესაც შენ იწყებ დეინდუსტრიალიზაციის პოლიტიკას შენს მიწაზე, მთლიან ევროპაში, ეს არის დამღუპველი. და ამ ყველაფერზე ფიქრი არის პირველი ნაბიჯი და გადაფასება და მეორე, რაც თავარია, საგარეო პოლიტიკას უნდა გადაიხედოს, როგორ შეიძლება ევროპამ შეინარჩუნოს თავისი პოზიციები, როდესაც ცხადი გახდა უკვე ყველა განცხადებებით, იქნება ეს პიტ ჰექსეტის განცხადება, ტრამპის უშუალოდ თუ ჯეი დი ვენსის, რომ ამერიკა ახდენს რეორიენტაციას ევროპიდან, რა თქმა უნდა, ჩინეთის შეკავებაზე და სამხრეთ ჩინეთის ზღვაში. ამ შემთხვევაში ევროპას ბევრი ვარიანტი არ რჩება. რა პოლიტიკა განუსაზღვრა, როგორ ფიქრობთ ევროპას? ანუ დამოუკიდებელი იქნება შტატებისგან გარკვეულწილად, შეინარჩუნებს თუ არა პოლიტიკურ წონას, აი ესეც. რა თქმა უნდა, ხა ურთიერთობები შენარჩუნდება, მაგრამ თავარი აქ არის ის, რომ ამერიკა აღარ იქნება იმდენად ინვესტირებული კონტინენტის პოლიტიკაში, როგორც აქამდე იყო. და შესაბამისად ევროპას უჩნდება ახალი სივრცე თუ ვისთან შეიძლება ეს ურთიერთობები ეკონომიკური, ტექნოლოგიური, პოლიტიკური დაამყაროს. ამ შემთხვევაში მთავარი ძალაუფლების ცენტრი, რითაც შეიძლება ევროპა ეკონომიკურად გაიზარდოს, არის მხოლოდ და მხოლოდ ჩინეთი. მაგრამ ზოგადად ევროპის კონტინენტის ფორმულა, სიძლიერის ფორმულა იდგა შემდეგ რამეზე, რომ ეს იყო იაფი ენერგორესურსები, რომელიც ნიადაგს ქმნიდა იმისთვის, რომ უკვე ინდუსტრია განვითარებულიყო კონტინენტზე. და იმ შემთხვევაში, როდესაც ჩვენ ხედავთ, რომ უკრაინის ომის შემდეგ ნელ-ნელა მთლიანად აღიკვეთა იაფი რესურსები, რომელიც რა თქმა უნდა რუსეთიდან შემოდიოდა ევროპაში, ამ შემთხვევაში ამ სიძლიერეს ფუნდამენტი გამოეცალა. და შესაბამისად ძალიან რთულია იმის წარმოდგენა, თუ როგორი შეიძლება იყოს ევროპის პერსპექტივა, როდესაც ჩვენ ნახეთ, რომ ჯეი დი ვენსის აი ამ მართლაც რევოლუციური გამოსვლის შემდეგ რა განცხადებებს აკეთებენ მთელი რიგი ევრობიუროკრატები. ეს იქნება შეიძლება კალასი და ასევე ბერბოკის განცხადებები ვნახეთ, ბერბოკმა პირდაპირ თქვა, რომ G8 გაფართოება G7-ის არის მიუღებელი, რუსეთის დაბრუნება არის მიუღებელი და ასევე თქვა, რომ ერთადერთი ენა, რომელიც რუსეთს ესმის, ეს არის ზეწოლის ენა და აი ეს კომპრომისები და დიალოგი, სამშვიდობო დიალოგი ფაქტობრივად გამორიცხულია. შესაბამისად, ევროპელები, რომლებიც აი მოწამლული არიან ამ იდეოლოგიით, ხო? პირველ რიგში შეეცდებიან იმ სამშვიდობო პროცესის საბოტაჟს, რაც ტრამპმა და მისმა გუნდმა
დაძრა და ამის სიმპტომები სხვათა შორის გუშინ გამოჩნდა და ჩვენ ნახეთ რომ შეტევა განხორციელდა ჩერნობილის დაკონსერვებულ ბირთვულ სადგურზე, ხო? რა თქმა უნდა, ამას პირველ რიგში დააბრალებენ რუსეთს და გავიხსენოთ პარალელი გავულოთ წინა პრეცედენტთან, როდესაც ჩრდილოეთის ნაკადი აფეთქდა, მაშინაც მთელი ევროპული მედია, დასავლური მედია ამ ყველაფერს აბრალებდა რუსეთს, მაგრამ დროთა განმავლობაში აღმოჩნდა, რომ თურმე უკრაინული ძალები იყვნენ ჩართული ამ ყველაფრის ორგანიზებაში და იგივე ხდება ამჯერადაც. ეს ძალები, რომელსაც არ სურთ რომ ომი შეჩერდეს, სწავლენ ყველანაირ დივერსიულ აქციებს იმისათვის, რომ სამშვიდობო პროცესის საბოტაჟი მოახდინონ. როგორი სასტარტო პირობებია შექმნილი იმისთვის, რომ ასე ვთქვათ, უკრაინა რუსეთის ომი დასრულდეს? თქვენ იცით, ალბათ პუტინმა დაპატიჟა სი ძინპინი და ტრამპიც 9 მაისი აღნიშნოთო მოსკოვში. რა პროცესები შეიძლება განვითარდეს ამ კუთხით? და მე ნახე თქვენი სტატუსი სოციალურ ქსელში. როგორ ფიქრობთ, ანუ უკრაინა ვერასოდეს ვერ აღადგენს ტერიტორიულ მთლიანობას? ეს ყველაფერი უკვე გონი გაცხადებულია და დიდად არაფერი არ შეიცვლება. პიტექსეთმა ჩამოაყალიბა სამშვიდობო გეგმა, როგორი შეიძლება იყოს და რა კომპრომისებზე მოუწევს როგორც ევროპას, ასევე უკრაინას წასვლა. უმთავრესად უკრაინას, რა თქმა უნდა. პირველი ეს იყო პუნქტი, რომ 2014 წლამდე რა ტერიტორიებიც არსებობდა, აქ დაბრუნება უბრალოდ შეუძლებელია, ეს არის არარეალისტური. მეორე ეს არის, რომ ნატოს ჯარები არ განლაგდება უკრაინის ტერიტორიაზე და არც სამშვიდობო ძალები და არც ამერიკის სამხედრო ძალები და აქვე დასინა, რომ რა თქმა უნდა ნატოში უკრაინის ინტეგრაცია არის უტოპია და ეს რეალისტური წარმოდგენა არ არის. შესაბამისად, ეს პოსტულატები შენარჩუნებული იქნება სამშვიდობო პროცესში და უფრო შორსაც წავიდნენ, ხო, ჩვენ ხედავთ, რომ პრინციპში აი ამ სამშვიდობო პროცესიდან უკრაინა და ევროპა მთლიანად იზოლირებული არიან და ტრამპმა პირდაპირ თქვა, რომ ესე იგი რუსეთთან პირდაპირ მოლაპარაკების შემდეგ რა შედეგებამდეც მივლენ, უბრალოდ ამის შესახებ ინფორმაციას მიაწვდიან შემდეგ უკვე უკრაინას და ევროპას და მათ მოუწევთ ეს შეთანხმება მიიღონ იმ ფორმით, რა ფორმითაც ეს ორი მთავარი აქტორი შეთანხმდებიან. რას მოიტანს ეს ევროპის მეტი ან ნაკლები ჩართულობა? ევროპის მეტი ჩართულობა იქიდან გამომდინარე, რომ ხედავთ რა განცხადებებს აკეთებენ, პოზიტიურს ვერაფერს, ავარაუდოდ პირიქით უფრო გაიწელება და გართულდება სამშვიდობო პროცესი, მაგრამ იმ შემთხვევაში თუ მოლაპარაკების მაგიდასთან დასხდებიან ტრამპი და პუტინი, უნდა ველოდოთ იმას, რომ მათ უკვე თავისი სამშვიდობო გუნდები დააკომპლექტეს, საკმაოდ სოლიდური გუნდია ორივე მხარის შექმნილი, უნდა ველოდოთ იმას, რომ გარკვეული კონსტრუქციული გამოსავალი გამოინახება, მაგრამ არ უნდა წარმოვიდგინოთ, რომ ეს დროში გაწელილი პროცესი არ იქნება, იმიტომ რომ ფაქტობრივად ორ მხარეს უწევს საუბარი იმაზე, თუ როგორ იქნება მომავალი ევრაზიის უსაფრთხოების არქიტექტურა. ეს არ არის უბრალოდ ცეცხლის შეწყვეტის შეთანხმება, ეს არის შეთანხმება იმაზე, თუ როგორ იქნება შემდეგი ძალთა ბალანსი და საერთაშორისო წესრიგი. შესაბამისად, ეს პროცესი იქნება ურთულესი და დროში გაწელილი. და ბოლო შეკითხვა, აი, ნახეთ, ჯეიდი ვენსმა თქვა, ციტირებ, გვინდა გამძლე ხანგრძლივი მშვიდობის მიღწევა, ისეთი მშვიდობის არა, რომელსაც სულ რამდენიმე წელიწადში აღმოსავლეთ ევროპა კონფლიქტში ეყოლება. ესეც საკმაოდ საგულისხმო განცხადება იყო. ნახეთ, ამ განცხადებაზე მინდა გკითხოთ, რამ უნდა მოთოკოს რუსეთი? ომის დასრულების შემდეგ ეს ახალი გეოპოლიტიკური რეალობა რამდენად ტოვებს კიდევ აგრესიის შესაძლებლობას? ისეთ რა არის, მგონი ნახევრად სიმართლეების ეპოქა საერთოდ დამთავრდა და სრულად რეალიზმის ეპოქაში შევდივართ და ჩვენ შეგვიძლია უკვე თქვათ თამამად, რომ ეს ომი არ იყო არაპროვოცირებული ომი, უკრაინაში დაწყებული ომი იყო ნატოს გაფართოების პოლიტიკის შედეგად პროვოცირებული ომი. შესაბამისად, მე არ ვხედავ ასე საკითხს, რომ რუსეთი არის ირაციონალური აქტორი, რომელიც მუდმივად საით გაფართოვდეს. მას არც ამის რესურსი გააჩნია და არც არის მისი ინტერესი სტრატეგიული და პოლიტიკური, გეოპოლიტიკური ინტერესი. შესაბამისად, იმ შემთხვევაში თუ სამ მთავარ აქტორს შორის გარკვეული შეთანხმებები მიიღწა ტრამპს, რა თქმა უნდა, სი ძინპინსა და პუტინს შორის, მე არ ვფიქრობ, რომ ეს შეთანხმება შეიძლება რუსეთის მხრიდან რადიკალურად ან ხისტად დაირღვეს რაღაც მომენტში. აქ მთავარი პრობლემა არის ის, რომ ამისთვის არ არსებობს ერთგვარი საერთაშორისო ინსტიტუტები, ჩარჩო თუ როგორ შეიძლება
ისაუბროს ამ სამმა ძალმა, იმიტომ რომ ჩვენ დავინახეთ ბოლო პერიოდში, რომ გაერო არის დისფუნქციური ორგანიზაცია, შესაბამისად საჭიროა ისეთი საერთაშორისო ინსტიტუტის არსებობა, სადაც ეს სამი ძალა თანაბარ, ესე ვთქვათ, თანაბარ ძალებად აღიქმებიან და წარმოდგენილი იქნებიან ისე, რომ შეძლონ დიალოგი ესე ფუნდამენტურად მნიშვნელოვან საკითხებზე. ამიტომ ინსტიტუციური პრობლემაც არის ასევე იდეოლოგიური პრობლემაც, იმიტომ რომ ჩვენ არ წარმოვიდგინოთ, რომ ამ სამ ძალას შორის, ესე იგი, სრული თანხმედრა არსებობს გარკვეულ საკითხებზე, ეს იქნება რთული პროცესი, მაგრამ აი ეს როგორც ნახეთ, ტრამპის ეს ინიციატივა არის პირდაპირ მიმართული იმისკენ, რომ ზუსტად ეს ყინული დაიძრას და რაღაცნაირად აი ეს კრიზისული სიტუაცია, რაც იყო ჩიხური სიტუაცია შექმნილი, ნელ-ნელა გაიხსნას და გამოსავალი იპოვონ ამ ძალებმა. მაგრამ არ უნდა წარმოვიდგინოთ ისე, რომ არ არიან ისეთი მეორე მხარეს დგომი ძალები, ვინც შეეცდებიან ეს პროცესი არ იყოს შეუქცევად და გარკვეული დაბრკოლებები შექმნან უშუალოდ ამ პროცესში. და ერთიც ძალიან მაინტერესებს, თქვენ მუშაობთ ამ საკითხზე და პირველად, როდესაც ეს ომი დაიწყო, რაღაც ექსპერტების ნაწილი ვარაუდობდა, რომ 2028 წლამდე შეუძლებელი იქნებოდა ამ პროცესის მოგვარება, მაგრამ ტრამპის ადმინისტრაციის მოსვლის შემდეგ, როგორ ფიქრობთ, დაჩქარდება ეს პროცესი? ვინაიდან პოლიტიკური სულები საკმაოდ აქტიურია და ასე ვთქვათ, უქირებას ძალიან კარგად ახდენს. ხო, ჩვენ რასაც ვხედავთ, ეს არის რომ ტრამპის ადმინისტრაციისთვის ფუნდამენტურად მნიშვნელოვანია ევროპაში იყოს მშვიდობა. და ეს არის უბრალოდ ის მიამიტური წარმოდგენა არ უნდა გქონდეს, რომ ეს ჭირდება იმისთვის, რომ უბრალოდ არის მშვიდობის მყოფელი, ხო? მის სტრატეგიულ ინტერესში ჯდება ის, რომ ევროპაში იყოს რაც შეიძლება სტაბილური სიტუაცია და თავისი მთელი რესურსების მობილიზება მოახდინოს ჩინეთის შესაკავებლად, რაც არის განცხადებლად უკვე თავარი საფრთხე. იშვიათი მეტალების თემა ახლა აუქციონია უკრაინის წიაღისეულზე, ვინ უფრო მეტს ჩადება. რა თქმა უნდა, ეს ჩვენ დაგვაუწყდა, რომ აგვეღნიშნა იდეაში, ეს არის ერთ-ერთი მთავარი განზომილება უკვე და ტრამპის გუნდი ამაზე ძალიან ბევრს საუბრობს. უკრაინაში ჩადებული კაპიტალის ამოღება, მისი ესეთი გაცხადებული მიზანია უკვე და ჩვენ ახაც ვხედავთ თუ რამდენად პრაგმატულად და პრაგმატულად რაციონალურად უდგება ამ პროცესს და აქ იდეალისტური წარმოდგენები რაც არსებობდა მთლიანად მორღვეულია და ტრამპი ამბობს ესე ძალიან მარტივ რამეს, რომ ჩვენ ვიცით, რომ უკრაინის ტერიტორიაზე არსებობს დაახლოებით 12 ტრილიონის ბუნებრივი რესურსი, აქედან 8 ტრილიონი უკვე არის აღმოსავლეთში იმ ტერიტორიაზე დისლოცირებული, რასაც აკონტროლებს რუსეთი, დარჩა 4 ტრილიონი, რომელიც უნდა განაწილდეს დასავლურ კორპორაციებს და დასავლურ ძალებს შორის, შესაბამისად ამ საკითხის ირგვლივ დიდი კონკურენცია და რბოლა ატეხილი. კი ბატონო, ძალიან დიდი მადლობა საინტერესო საუბრისთვის. დრო აღარ გრჩება ფაქტობრივად, იმიტომ რომ მე უნდა წარმადგინო ჯედი ვენსის გამოსვლა მიუნხენის 71-ე კონფერენციაზე სრულ ვერსიას გთავაზობთ. მე კი ამით აქვე გემშვიდობებით ორშაბათამდე. დიდი მადლობა დამსწრე საზოგადოებას, დელეგატებს, გავლენიან ადამიანებს, მედიას, განსაკუთრებული მადლობა მიუნხენის კონფერენციის მასპინძლებს, მათ შესანიშნავი ღონისძიების ჩატარება უზრუნველყვეს. მოხარული ვარ, რომ ვიმყოფებით თქვენთან ერთად. ერთ-ერთი საკითხი, რომელზეც მე დღეს საუბარი მსურს, არის ჩვენი საერთო ღირებულებები. მიხარია გერმანიაში დაბრუნება. ალბათ იცით, რომ მე აქ გასულ წელსაც ვიყავი სენატორის რანგში. შევხვდი გაერთიანებული სამეფოს საგარეო მდივანს და გავიხუმრეთ, რომ წელს ორივეს უკვე სხვა სამსახური გვაქვს. ახლა კი დროა, რომ ჩვენმა სახელმწიფოებმა, ჩვენ ვისაც ხალხმა მოგცა პოლიტიკური ძალა, გამოვიყენოთ ეს ძალა სწორედ ხალხის საკეთილდღეოდ. აქ ყოფნისას მომეცა საშუალება, რომ ქალაქშიც გავსულიყავი კონფერენციის კედლებს მიღმა. მე გაუცებული ვარ გულითადი მასპინძლობით, მიუხედავად გუშინდელი საშინელი თავდასხმისა. პირველად მიუნხენში მეუღლესთან ერთად ჩამოვედი. ის დღესაც აქ არის ჩემთან ერთად. ჩემი პირველი სტუმრობა პირადი ვიზიტი იყო. მე ყოველთვის მიყვარდა ეს ქალაქი და მისი ხალხი. მსურს მოგისამძიმროთ ეს ტრაგედია. ამ ულამაზესი ქალაქის საზოგადოებას დიდი მწუხარება დაატყდა თავს და ჩვენ ამ ტკივილს ვიზიარებთ. ვლოცულობთ თქვენთვის. გქონდეთ ჩვენი მხარდაჭერის იმედი. იმედია ეს ბოლო აპლოდისმენტები არ არის დღეს. ჩვენ ამ კონფერენციაზე უსაფრთხოებაზე სასაუბროდ შევიკრიბეთ. როგორც წესი, საუბარი ეხება გარე მტრულ ძალებს. მე ვხედავ ბევრ ღვაწლმოსილ სამხედრო მეთაურს. მიუხედავად ამისა, ტრამპის ადმინისტრაცია მეტად დარდობს ევროპის უსაფრთხოებაზე. მას სჯერა, რომ შესაძლებელია რუსეთის ფედერაციასა და უკრაინას შორის გონივრული შეთანხმების მიღწევა. ამავე დროს გუჯერა, რომ მნიშვნელოვანია ევროპის მიერ მომავალ წლებში საკუთარი უსაფრთხოების უზრუნველყოფაში უფრო დიდი წვლილის შეტანა.
ევროპასთან დაკავშირებით უდიდესი საფრთხე არც რუსეთია და არც ჩინეთი. ეს საფრთხე არა რომელიმე გარე აქტორისგან მომდინარეობს, არამედ შიგნიდან არის მართული. ის რაც მადარდებს არის საფრთხე შიგნიდან. ევროპის მიერ ფუნდამენტური ღირებულებებიდან გადახვევა, იმ ღირებულებების უარყოფა, რომელიც მას ამერიკის შეერთებულ შტატებთან აერთიანებს. მე ელდამეცა, როდესაც ვიხილე ყოფილი ევროკომისრის ინტერვიუ. ის კმაყოფილებას ვერ მალავდა, რომ რუმინეთში შემდგარი არჩევნების შედეგები გაუქმდა. მან გაგვაფრთხილა, რომ თუ საქმე შესაბამისად არ წავა, იმავეს ვიხილავთ გერმანიაშიც. ასეთი აგდებული განცხადებები შოკის მომგვრელია ამერიკელისთვის. წლებია გვეუბნებიან, რომ ყველაფერი, რასაც ვაფინანსებთ და მხარს ვუჭერთ, არის სწორედ ჩვენი საერთო დემოკრატიული ღირებულებების სახელით, დაწყებული უკრაინით, დამთავრებული ციფრული ცენზურით. არის შექმნილი დემოკრატიის დაცვის მიზნით, მაგრამ როდესაც ვხედავთ ევროპული სასამართლოების მიერ არჩევნების შედეგების გაუქმებას, ევროპელი მაღალჩინოსნების მიერ მომდევნო არჩევნების გაუქმების მუქარას, ამავე დროს საჭიროა ვიკითხოთ, არის თუ არა ეს შესაბამისი სტანდარტი. მე ვამბობ ჩვენ, რადგან მჯერა, რომ ერთი გუნდის წევრები ვართ. დემოკრატიულ ღირებულებებზე საუბარზე მეტად საჭიროა დემოკრატიულად ცხოვრება. აქ მყოფთაგან ბევრს გახსოვთ, რომ ცივი ომი შემდეგს ეხებოდა. დემოკრატიის დაცვას კონტინენტზე გაცილებით უფრო ტირანული ძალებისგან ერთი მხარე ამ ბრძოლაში აჩუმებდა დისიდენტებს, ხურავდა ეკლესია მონასტრებს, აუქმებდა არჩევნებს. ისინი ვინ იყვნენ? კარგი მხარე? თავისთავად არა. მადლობა ღმერთს, რომ მათ ცივი ომი წააგეს. მათ წააგეს ცივი ომი, ვინაიდან პატივს არ სცემდნენ თავისუფლების მიერ მოტანილ არაფერ დადებითს, მოულოდნელობის, სიურპრიზის თავისუფლებას, შეცდომის დაშვების თავისუფლებას, გამოგონებას, მშენებლობას. როგორც აღმოჩნდა, არ შეიძლება ვინმეს მიანიჭო ინოვაციის ან გნებავთ შემოქმედების უფლება. შეუძლებელია აიძულო ხალხი რა იფიქრონ, რა იგრძნონ ან რა სწამდეთ. ეს ყველაფერი კავშირშია. სამწუხაროდ დღეს, როდესაც მე ევროპას ვუყურებ, ბუნდოვანია თუ რა ბედი ეწია ცივ ომში გამარჯვებულთა შორის ზოგიერთს. ვხედავ ბრიუსელს, სადაც ევროპელი კომისრები მოქალაქეებს აფრთხილებენ, რომ აპირებენ კრიზისის დროს სოციალური მედიის ჩახშობას. როგორც კი თავად ჩათვლიან, რომ საქმე აქვთ სიძულვილის შემცველ კონტენტთან. აქ გერმანიაში პოლიცია მოქალაქეების წინააღმდეგ რეიდებს აწყობს ინტერნეტში ანტიფემინისტური განცხადებების გამოქვეყნებისთვის. ვციტირებ, ინტერნეტში მიზოგინიის წინააღმდეგ ბრძოლის ფარგლებში. რა ხდება შვედეთში? 2 კვირის წინ ხელისუფლებამ ქრისტიანი აქტივისტი გაასამართლა. საქმე კი შემდეგშია. ბრალდებული ყურანის დაწვაში მონაწილეობდა. ეს ინციდენტი საბოლოო ჯამში მისი მეგობრის მკვლელობით დასრულდა. მისი საქმის მოსამართლემ კი გულგრილად აღნიშნა, რომ შვედეთის კანონები, რომლებიც თითქოს და იცავენ გამოხატვის თავისუფლებას, სინამდვილეში, ციტირებ, არ ანიჭებენ თავისუფლებას გააკეთო ან თქვა რამე გარკვეული რწმენის ჯგუფის შეურაცხყოფის რისკის გარეშე. ყველაზე მეტი შეშფოთებით კი ჩვენ ზვირფას მეგობრებს გაერთიანებულ სამეფოს ვადევნებ თვალს, სადაც სინდისით ნაკარნახევმა კანონმდებლობის უკან დახევამ მორწმუნე ბრიტანელთა უფლებები განსაკუთრებით შეზღუდა. 2 წლის წინ გაერთიანებული სამეფოს ხელისუფლებამ საშინელი ბრალი დასდო ადამ სმით კონორს, 51 წლის ფიზიოთერაპევტს, ვეტერანს, 50 მეტრის დაშორებით აბორტის კლინიკიდან დგომისა და ჩუმად ლოცვის მიზეზით. მას არავის შეუწუხებია, არავის გასაუბრებია, უბრალოდ თავისთვის ლოცულობდა. ბრიტანელმა სამართალდამცველებმა ის შეამჩნიეს და ჰკითხეს, რისთვის ლოცულობდა. ადამმა კი უპასუხა, რომ ის მისი დაუბადებელი შვილის ადამისთვის ლოცულობდა, რომელიც მან და მისმა შეყვარებულმა რამდენიმე წლის წინ დაკარგეს. ოფიცრებზე ამას დიდი შთაბეჭდილება არ მოუხდენია და ის დღეს მსჯავრდებულია მთავრობის მიერ მიღებული ეგრეთ წოდებული ბუფერული ზონების კანონით, რომელიც დანაშაულად აცხადებს აბორტების დაწესებულებიდან 200 მეტრის რადიუსში ლოცვას და სხვა ქმედებებს, რომელმაც შესაძლოა აბორტის კლინიკაში მყოფზე გავლენა იქონიოს. მას 1000-ობით ფუნტის გადახდა მოუწია. ძალიან მინდა მჯეროდეს, რომ ეს ერთეული შემთხვევაა, კანონის გიჟური ინტერპრეტაცია, ერთი ადამიანის წინააღმდეგ ჩადენილი შეცდომა, მაგრამ ეს ასე არ გახლავთ. რამდენიმე თვის წინ შოტლანდიის ხელისუფლებამ იმ მოქალაქეებს, რომელთა სახლებიც ეგრეთ წოდებული უსაფრთხო წვდომის ზონების სიახლოვესაა, გაუგზავნა წერილები, რომ თავი შეიკავონ საკუთარ სახლში ლოცვისგანაც კი. წინააღმდეგ შემთხვევაში ეს შესაძლოა უკანონო ქმედებად ჩაითვალოს. ხელისუფლებამ ამავე დროს მოუწოდა ადგილობრივებს თანამოქალაქეთა მიერ ამ დანაშაულის ჩადენის შემთხვევაში აცნობონ შესაბამის უწყებებს. დიდ ბრიტანეთსა და ევროპაში სიტყვის თავისუფლება უკან იხევს. ვაღიარებ, რომ ცენზურის ყველაზე ხმამაღალი მოწოდებები ხშირად არაევროპიდან, არამედ ჩემი ქვეყნიდან ისმოდა. ყოფილმა ადმინისტრაციამ დეზინფორმაციასთან ბრძოლის სახელით სოციალური მედიის კომპანიებს ცენზურისკენ უბიძგა. მაგალითად, დეზინფორმაცია არის იდეა, რომ კორონავირუსმა
სავარაუდოდ გაჟონა ჩინეთის ლაბორატორიიდან და ჩვენმა საკუთარმა მთავრობამ წაახალისა კერძო კომპანიები ხალხის გასაჩუმებლად, ვინც გაბედა აზრის გამოთქმა, რაც აშკარა სიმართლე აღმოჩნდა. მე დღეს თქვენთან მოვედი არა მხოლოდ ჩემი დაკვირვების გაზიარების მიზნით, არამედ ასევე შეთავაზებით. ისევე როგორც ბაიდენის ადმინისტრაცია ცდილობდა გაეჩუმებინა ხალხი, ტრამპის ადმინისტრაცია აპირებს გააკეთოს ზუსტად საპირისპირო. იმედი მაქვს, რომ ამ თვალსაზრისით ვითანამშრომლებთ. ვაშინგტონში ახალი შერიფია დონალდ ტრამპის მეთაურობით შესაძლოა რიგ საკითხებში განსხვავებული აზრი გქონდეს, მაგრამ ჩვენ არ დავთმობთ თქვენს უფლებას, რომ თქვენივე შეხედულებები ნებისმიერ ადგილას გამოთქვათ. განურჩევლად იმისა, თან ხვდებით თუ არა. ამჟამინდელი ვითარება იმდენად მძიმეა, რომ რუმინეთში ადგენდა საპრეზიდენტო არჩევნების შედეგები უბრალოდ გააუქმეს. ამ გადაწყვეტილებას კი საფუძვლად სადაზვერვო სააგენტოს მყიფე ეჭვი დაედო. მეზობელი სახელმწიფოების უდიდესი ზეწოლის მხარდამხარ. მე რამდენადაც ვიცი, მთავარი არგუმენტი ამ არჩევნების შედეგების გაუქმებისა იყო რუსული დეზინფორმაციის კამპანია. ვთხოვ ჩემს ევროპელ კოლეგებს, ჰქონდეთ შემდეგი თვალსაზრისი. შეგიძლია გჯეროდეს, რომ არასწორი არჩევნებზე ზემოქმედების მიზნით რუსეთის მიერ სოციმედიაში რეკლამის შეძენა. ჩვენ ასე ვფიქრობთ, ეს ყველგან შეგიძლიათ დაგმოთ, მაგრამ თუ თქვენი დემოკრატიის განადგურება რამდენიმე $1000 არის შესაძლებელი ციფრული რეკლამით სხვა სახელმწიფოს მიერ, მაშინ თქვენი დემოკრატია არც თუ ისე ძლიერი ყოფილა. კარგი სიახლე ის გახლავთ, რომ მიმაჩნია, თქვენი დემოკრატიები გაცილებით უფრო ნაკლებად მსხვერპლადია, ვიდრე ბევრს ეშინია. ჯერა რომ მოქალაქეებს თუ მიეცემათ საკუთარი აზრის გამოთქმის საშუალება, მათ მხოლოდ გააძლიერებს. დავუბრუნდეთ მიუნხენს. ამ კონფერენციის ორგანიზატორებმა დაბლოკეს პოპულისტური პარტიების დეპუტატები, როგორც მემარცხენე, ასევე მემარჯვენე ფლანგიდან. ვიმეორებ, არ არის აუცილებელი, რომ ჩვენ თანხმდებოდეთ ყველაფერზე, რასაც ხალხი ამბობს, მაგრამ, როდესაც საქმე ეხება მანდატს და არჩეულ წარმომადგენელს, დიალოგი ჩვენი ვალია. ატლანტის ოკეანის მეორე მხარეს ბევრს ეჩვენება, რომ საქმე გვაქვს ძველ ინტერესებთან. ეს ინტერესები კი დამალულია ისეთი მახინჯი და საბჭოთა სიტყვების მიღმა, როგორებიცაა დეზინფორმაცია. მათ კი უბრალოდ არ მოსწონთ, რომ ვინმეს შესაძლოა განსხვავებული შეხედულება ჰქონდეს. კიდევ უარესი, ხმა განსხვავებული გემოვნებით მისცეს, ან საერთოდ საშინელება თუ მოხდა და მეორე მხარემ გაიმარჯვა არჩევნებში. ეს გახლავთ უსაფრთხოების კონფერენცია და აქ ყველა შევიკრიბეთ იმაზე სასაუბროთ, თუ როგორ შეიძლება გაზარდოთ თავდაცვითი ხარჯები ახლო მომავალში. ეს კარგია, როგორც პრეზიდენტმა ტრამპმა მკაფიოდ განაცხადა, ჩვენმა ევროპელმა მეგობრებმა გაცილებით უფრო დიდი როლი უნდა შეასრულონ ამ კონტინენტის მომავალში. მე არ მომწონს ტერმინი ტვირთის გაზიარება, მაგრამ ალიანსის წევრობის მნიშვნელოვანი ნაწილია, რომ ევროპელებმა უფრო მეტი ძალისხმევა ჩადონ, მაშინ, როდესაც ამერიკის შეერთებული შტატების ყურადღება მიპყრობილია მსოფლიოს სხვა საფრთხეში მყოფი კუთხეებისკენ. ამავე დროს მაინტერესებს, როგორ აპირებთ თავდაცვითი ბიუჯეტის ჩამოყალიბებას, როდესაც არ ვიცით, რას ვიცავთ. ბევრი საინტერესო საუბარი მქონდა და ხშირად ამბობენ, თუ რისგან არის თავდაცვა საჭირო და ეს მნიშვნელოვანია, მაგრამ ჩემთვის და ბევრი ევროპელი მოქალაქისთვის ცოტათი გაუგებარია, რისთვის იცავთ თავს. რა არის ის დადებითი საერთო ხედვა, რომელიც სულდგმულობს უსაფრთხოების ამ პაქტში? რა არის ის, რისიც ასე გუწამს? მე მწამს, რომ არ არსებობს უსაფრთხოება, როდესაც გეშინია შენი ხალხის ხმისა და სინდისის. ევროპა ბევრი საფრთხის წინაშეა, მაგრამ ამ ეტაპზე კონტინენტი და ჩვენ ერთად ვართ ჩვენს მიერ შექმნილი კრიზისის წინაშე. შენი ამომრჩევლის თუ გეშინია, ამერიკა ვერაფერს გიშველის. ვერც იმ ხალხისთვის გააკეთებთ რამეს, ვინც მე და პრეზიდენტი ტრამპი აგვირჩია. ამერიკა თქვენთვის არაფერს გააკეთებს. თქვენ გესაჭიროებათ დემოკრატიული მანდატი, რომ რამეს მიაღწიოთ ახლო მომავალში, საპირისპირო შემთხვევაში გველის არასტაბილური შედეგები. ამავე დროს კი ბევრია შესაძლებელი სწორედ ისეთი დემოკრატიული მანდატით, რომელიც გვესახება. თუ თქვენ აპირებთ ისარგებლოთ კონკურენტუნარიანი ეკონომიკებით, თუ აპირებთ ისარგებლოთ ხელმისაწვდომი ენერგიით და უსაფრთხო მიწოდების ჯაჭვით, მაშინ გჭირდებათ მართვის მანდატები. ამიტომ ამ ყველაფრით სარგებლობისთვის რთული გადაწყვეტილებების მიღებაა საჭირო. რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი ძალიან კარგად გვესმის ამერიკაში. თქვენ ვერ მოიპოვებთ დემოკრატიულ მანდატს ოპონენტების ცენზურით ან ციხეში ჩასმით. იქნება ეს ოპოზიციის ლიდერი, თავმდაბალი ქრისტიანი, რომელიც საკუთარ სახლში ლოცულობს თუ ჟურნალისტი, რომელიც ცდილობს გააშუქოს ახალი ამბები. ამას ვერც თქვენი ძირითადი ელექტორატის უგულებელყოფით მოიპოვებთ. ისეთი შეკითხვების დასმით, როგორიცაა, ვის აქვს უფლება გახდეს ჩვენი საერთო საზოგადოების ნაწილი. ყველა დაძაბულობის, გამოწვევების გათვალისწინებით, რომლებსაც აქ მყოფი
ლიდერები აწყდებიან მჯერა, რომ მასობრივ მიგრაციაზე უფრო აქტუალური არაფერია. დღეს ამ ქვეყანაში მცხოვრები თითქმის ყოველი მეხუთე ადამიანი საზღვარგარეთიდან გადმოვიდა. ეს, რა თქმა უნდა, ყველა დროის უმაღლესი მაჩვენებელია. მსგავსი რიცხვია შეერთებულ შტატებშიც და ასევე ყველა დროის ყველაზე უმაღლესი მაჩვენებელია. მხოლოდ 2021-2022 წლებში გაორმაგდა იმ ემიგრანტების რაოდენობა, რომლებიც ევროკავშირში შევიდნენ. რა თქმა უნდა, მას შემდეგ ეს მაჩვენებელი ბევრად გაიზარდა. ჩვენ ვიცით, რომ ეს ვითარება არსაიდან არ წარმოჩენილა. ეს არის 10 წლეულების განმავლობაში მთელი კონტინენტის მასშტაბით და მის მიღმა სხვადასხვა პოლიტიკოსების მიერ მიღებული გააზრებული გადაწყვეტილებების შედეგი. ამ გადაწყვეტილებების შედეგად გამოწვეული საშინელება სწორედ ამ ქალაქში ვიხილეთ და რა თქმა უნდა, არ შემიძლია ამაზე ხელახლა საუბარი იმ სხვერპლზე ფიქრის გარეშე, რომლებსაც მიუნხენში დღეს ცხოვრება გაუნადგურეს. ჩვენი აზრები და ლოცვები მათთან არის და ასეც იქნება. მაგრამ რატომ მოხდა ეს? ეს საშინელი ამბავია, მაგრამ ეს არის ამბავი, რომელიც უკვე ძალიან ბევრჯერ ვიხილეთ ევროპაში და სამწუხაროდ ძალიან ბევრჯერ ამერიკაშიც. ამ კონტინენტზე არც ერთი ამომრჩეველი არ მისულა უბანზე მილიონობით მიგრანტისთვის საზღვრების უკონტროლო გახსნის მხარდასაჭერად. ბრიტანეთში კი ბრექსიტი აერჩიეს. მთელი ევროპის მასშტაბით ირჩევენ ლიდერებს, რომლებიც უკონტროლო მიგრაციის შეჩერებას პირდებიან. თუ კი ამერიკულმა დემოკრატიამ გრეტა თურნბერგს გაუძლო 10 წელი, თქვენს გაუძლებთ ილონ მასკს რამდენიმე თვე. ვერც გერმანული, ვერც ამერიკული, ვერც ერთი დემოკრატია ვერ გაუძლებს საკუთარი ამორჩევლისთვის ზურგის შექცევას. დემოკრატია ეფუძნება წმინდა პრინციპს, რომლის თანახმადაც ხალხია მნიშვნელოვანი. არ არის ზღუდეების ადგილი. ამ პრინციპს ან იცავ, ან არა. ევროპელ ხალხს აქვს ხმა, ევროპელ ლიდერებს კი არჩევანი. მე მჯერა, რომ მომავლის არ უნდა გვეშინოდეს. უნდა მიიღო ხალხის აზრი, თუნდაც მოულოდნელი მიუღებელიც. ამ შემთხვევაში მომავალს შეხედავთ თავდაჯერებით. ვინაიდან გეცოდინებათ, რომ ერი ზურგს გიმაგრებთ. ეს არის დემოკრატია. დემოკრატია არ არის მხოლოდ ქვის შენობები და სასტუმროები. არც ის ინსტიტუტები, რომლებიც ერთად შევქმნით. ჩვენ გვჯერა, რომ დემოკრატია გულისხმობს რწმენას, რომ ყველა მოქალაქე არის ბრძენი და მას გააჩნია აზრი. ამ აზრისთვის ზურგის შექცევის შემთხვევაში კი ყველაზე წარმატებული ბრძოლაც ცოტას თუ მოიტანს. იოანე პავლე მეორემ, დემოკრატიის ერთ-ერთმა უდიდესმა ჩემპიონმა თქვა: "ნუ გეშინიათ, საკუთარი ხალხის არ უნდა გვეშინოდეს. მაშინაც კი, როდესაც მათი აზრი ხელისუფლების აზრისგან განსხვავდება." დიდი მადლობა. God bless you.